Diak chuanu at organic sadat sakartvelo, organic sadat internet, ya vagzelev chuz gadatsemas 18 da ert sodze, gadatsema radio dueti takomeliki shultan ertad dges gvestumra sruli shemadgelobits ansamblishvit gadza mogesalmebit megobrebo sakamshidobis da rabednieroba rom qolani ertad moqvedit, imto bolo periodchi maxsus ramodeni mejer simgras ro apremierebdit, nu sruli mteli shemadgelobit ver vakherkhebdit mosos da dges ai ragatsnaira tsinas akhatso ganzqobaze namdula დადებითად და საუკეთესო დიმოქმედებს. Როგორ განწყობაზე ხარ და მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ, გვესტუმრეთ და პირადად ის რომ ესტუმრეთ ჩემს გადაცემას. Როგორია თქვენი განწყობა? მოგესალმებით, მადლობა პირიქით მოწვევისთვის, გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს, თქვენს და თქვენს მსმენელს. მადლობა. თქვენ როგორც თქვით, რომ აი წინაზე არ ვიყავით სრული შემადგენლობით, ეხლა გავითვალისწინეთ და შევეცადეთ, რომ ყველა შევკრებილიყავით, ყველაფერი გადავდეთ, რომ ყოფილიყავით დღეს თქვენს ეთერში და თან სიმღერას, კი ბატონო, სიახლეებით გვესტუმრეთ, დავაპრემიერებთ ორ ახალ სიმღერას და ძალიან מחარებს ეს ფაქტი, თუმცა მოდით სანამ რიგით პირველ სიმღერას გავაჟღერებთ ჩვენს ეთერში, მოდით შევაჯამოთ 2022 წელი, როგორი წელი იყო თქვენთვის შემოქმედებითად და ზოგადად ისე, როგორ შეაფასებდით 2022 წელს. შემოქმედებითად დატვირთული წელი იყო. ცოტა ახლოს რომ ვისაუბროთ მიკროფონთან. ანუ წინა წლებთან შედარებით დატვირთული წელი იყო, იმიტომ რომ ნუ კოვიდიდან გამომდინარე, კი ბატონო. მინდარე და მომავალ წელს კიდე ველოდებით უფრო დატვირთულ წელს და უფრო დიდი გეგმებით. დიახ. იმიტომ რომ გვისრულდება უკვე 25 წელი და მემზადებით დიდი კონცერტისთვის. ანუ გრანდიოზული ღონისძიება იქნება აუცილებლად იუბილესთან დაკავშირებით, 25 წლის იუბილესთან დაკავშირებით. ძალიან კარგი, მოგეს საინტერესო გეგმები ქონია და მოდი დავაპრემიეროთ ახლა დინამო. რას გეტყვით აბა ამ სიმღერასთან დაკავშირებით? მოგესალმებით, გილოცავთ მეც დამდგმა ახალ წელს. Ну ეს ლეგენდარული სიმღერა გაგვიჩნდა იდეა რომ ჩაგვეწერა ახალი არანჟირებით, ახალი ვერსია. Რა თქმა უნდა, კომპოზიტორს, ავტორს სიმღერის ვაჟა ზარაშვილს თხოვეთ, რა თქმა უნდა, დაგვთანხმდა ისე დიდი სიხარულით და შევეცადეთ, რომ რაღაცა ჩვენებური ჩაგვეწერა და ჩვენებური ვერსია მოკლედ ყველასთვის ნაცნობი მართლაც ლეგენდარული სიმღერის და რომელ სტუდიაში დამზადდა ეს ახალი ვერსია, ვის ეკუთვნის იდეა, ასე ვთქვათ? ეს შესულდა ჩაიწერა ბრავო სტუდიაში. დიახ. Аранжиრების ავტორი არის ორიგო შხიანი და ჩაიწერა ბრაუში. Კარგით, მაშ მოვისმინოთ. Да, მოდით ახლა ვისაუბროთ თქვენს საახალწლო გეგმებზე. Сад ხდება შვიდკაცა ახალ წელს. როგორი იქნება ასევე ბედობა? დარწმუნებული ყოველ ბედობას არის ხოლმე რაღაც განსხვავებული ორიგინალური საინტერესო ღონისძიება, სადაც თქვენ იღებთ ხოლმე მონაწილეობას და მოდით ჯერ დავიწყოთ 31 დეკემბრით. ესე იგი 31-ში ანსამბლი შვიდკაცა ნიკოლოზ რაჭველის ორკესტრთან ერთად გახლავართ თელავში, რედისონში. იქ შეხვდებით ახალ წელს და იმ სტუმრებს, ვინც დაესწრება. და თელავში შეხვდება რედისონში, წინანდლის რედისონში, ნატალია ქუთათელაძეთ, როგორც ვიცი, ერთად შეხვდებით და რაღაცა განსაკუთრებულად კარგი რეპერტუარი გვექნება ნიკოლოზ რაჭველის ორკესტრთან ერთად. Эре, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ორში უკვე ტრადიცია არის წლების ჩვენ და დათოგომართელი. ერთად აღნიშნავთ ხოლმე და ჩვენს მსმენელს უოცავთ ხოლმე ბედობას, ერთად აღნიშნავთ ბედობას. ეს ტრადიცია წელსაც და მომავალ წელსაც ასე გრძელდება, ანუ 2023-ის 2 იანვარს შევხვდებით ბედობას ერთად და კიდე უნდა აღნიშნო, რომ განსხვავება და კიდე გალამაზდება ეს საღამო იმითი, რომ ანსამბლის სუხიშვილებიც მიიღებენ მონაწილეობას, ასე რომ განსაკუთრებული საღამო ელოდება ჩვენს მსმენელს. აქვე მინდა დავამატო, რომ ეს ბედობის ორის ესე ვთქვათ ბილეთები ყველა გაყიდული არის და ეხლა ფიქრობთ და ალბათ გადაწყდება, რომ დავამატებთ იგივე საღამოს უკვე პირველ რიცხვში, რომ ძალიან ბევრი მსმენელი არის, ვინც ვერ ესწრება და მათი თხოვნით ალბათ დავამატებთ კიდე ერთ დღეს და ეს გამართება პირველ იანვარში. ანუ პირველშიც და ორშიც იქნება, ანუ ბედობას ერთად შეხვდებით, მე ბედობას უკვე სხვა მაყურებელთან ერთად გაატარებთ. ნაწილს მე ერთად შეხვდებით და ნაწილთან ერთად აღვნიშნავთ. ესე იგი ძველი ახალი წელიც უკვე დაგეგმილი არის ალბათ, ხო? ძველი ახალი წელიც უკვე დაგეგმილი არის, რადგან ძველი ახალი წელი ახსენეთ, აქვე მინდა ვახსენოთ, დღეს ახლა ჩვენ აქედან მივდივართ ბაგრატიონის ჰოლის გახსნა
იგეგმება და ეს ყველასათვის ცნობილი დარბაზი არის, ძალიან ლამაზი, კარგი, განახლებული ყველანაირი ინტერიერით, კერძებით და სწორედ 13 ძველი ახალწელს შევხვდებით ისევ მანდ ბაგრატიონ ჰოლში. მოკლედ გაწერილია უკვე ფაქტიურად მთელი იანვარი. და იუბილესთან დაკავშირებით ორი ოდე სიტყვით. ვემზადებით, როგორც მივხვდი, მომავალ წელს შვიდკაცა 25 წლის იუბილეს აღნიშნავს და როდიდან იწყებთ სამზადის და თუ შეგვიძლია რაღაც აღნიშნოთ ნაწილობრივ მაინც როგორი პროგრამა იქნება წარმოდგენილი. ესე იგი 25 წელს შეგვიძლია უკვე დიდი პერიოდი, მოდი აღიაროთ, სამგვიხარი ეს ყველაფერი. ერთად მოვედი დღემდე ერთად ვარ. დიახ. კიდე ძალიან დიდხანს ვაპირებ ერთად. აბა რა. აღნიშნო იქნება შევეცდები რომ ძალიან გრანდიოზულად აღნიშნოთ ეს ამბავი, იმიტომ რომ სხვანაირად შეიძლება იყოს, იქნება რაც ზუსტად ვიცით, იქნება ორკესტრთან ერთად, რა თქმა უნდა, კონცერტი, იქნება ბევრი ახალი სიმღერა. Да, данчен деталებს ჯერ ვენ. ლოკაცია შერჩეულია უკვე საერთოდ შეიძლება იყოს. სავარაუდოდ ფილარმონია. ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი. კი, დიდი საკონცერტო დარბაზი, მაინც დიდი საკონცერტო დარბაზი. გეთახვებით. და ახლა დავაპრემიეროთ რუსო მორჩელაძის სიმღერა. სწორედ ამ სიმღერით დავასრულებთ ჩვენს ერთობლივ ეთერს. და სიმღერა წამალია შენი სილამაზე. ხო? რუსო მორჩელაძის ეკუთვნის მუსიკა და რუსო მორჩელაძის ეკუთვნის მუსიკა, ელინა სანიკიძეს ტექსტი გახლავთ და ეს სიმღერა სპექტაკლს შეხრაგან არის. დიახ. იქ მოვისმინეთ, ასე ვთქვათ, პირველად და გაჩნდა იდეა, რომ გავკეთებინა ანსამბლზე. რა ვიცი, მე მგონი კარგი გამოვიდა და იმედი გვაქვს, რომ სმენელიც შეიძლება. და რომ სტუდიაში დამზადა, ისევ და ისევ ბრავო. და ვიცი, უგრეხელიძის სტუდიაში. უნივერსალი, ხო? აღარ მახსოვს, უნივერსალი ალბათ. რა ვიცი, მომიტევებს ალბათ. Да, и премьера არის დღეს უკვე. ჩვენს ეთერში. ჩვენს ეთერში და წარმოდება უსრულოდ. თავისთავად ორივე სიმღერა, რომელიც დღეს გავაჟღერეთ, რიგით პირველი იყო დინამო, რომელიც მოვისმენთ ახალი ვერსია თქვენი შესრულები და ახლა უკვე რიგით მეორე სიმღერა, წამალია შენი სილამაზე, მუსიკა ეკუთვნის რუსო მორჩელაძეს და თო გრეხელიძეს ეკუთვნის. ესე იგი მის სტუდიაში და არანჟირების ავტორი გახავთ და ირინა სანიკიძეს ეკუთვნის ლექსი. სიმღერა შვიდ კაცს ასრულებს. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ თამობზანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის რადიო არ დაიდარდოს, ძალიან დიდი მადლობა რომ ხშირად ჟღერს ჩვენი სიმღერები თქვენს ტალღაზე და ძალიან დიდი მადლობა ჰოლდინგში მოდით ასე ბატონო კიდე მეგობრობისთვის და მადლობა თაკო თქვენ და აბა წარმატებები და გილოცავთ მსმენელს განსაკუთრებით უყვარს გარდა ჩვენი კიდევ კოლექტივისა ძალიან უყვარს თქვენი შემოქმედება თქვენი სიმღერები და მადლობა თქვენს მიუხედავად თქვენი გადატვირთული გრაფიკისა ის რომ მოახერხეთ მოხვედით თაიმე ცოტა ჩქაროსაუბრობ ვიცი რომ გეჩქარებათ და აი ეს სწრაფ-სწრაფა დავაპრემიერებს, მაგრამ რა თქმა ყველა ერთად გიხილეთ. მრავალჟამიერი შესრულ და წინა საახალწო განწყობა შევიქმენით და ეს ორი ახალი სიმღერაც რომ დღეს შემატა ჩვენს მუსიკალურ ბაზას, ჩვენი მსმენელი და მაყურებელი, ვინც ახლა გვიყურებს, ფიქრობ ძალიან ბედნიერები იქნებიან და ამ ორივე სიმღერას მე წარმატებებს ვუსურებ, თქვენ გისურვებთ წარმატებებს. მადლობა ექსკლუზიური ინფორმაციებისთვის და გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს. გავაჟღეროთ სიმღერა წამალია შენი სილამაზე და აქვე შეგიძლიათ მიულოცოთ ჩვენს მსმენელს დამდეგი შობა ახალი წელი ორი ოდე სიტყვით და გავაჟღეროთ სიმღერა. ულოცავთ, ულოცავთ ყველას და ყველას უსურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, სიკეთეს, ყველაფერი საუკეთესო თქვენ და თქვენს მსმენელს. მადლობა. არ დაიდარდო.